ნავთობის ბაზარი ფასების ზრდის ტენდენციას აგრძელებს. ბრენტის ღირებულება კვირის დასაწყისისთვის $71 ნიშნულს გადასცა და WTI-ის ფასმა $67 ზღვარი გადალახა. მოლოდინი ამ ფასზე სტაბილიზაციასთან დაკავშირებით OPEC პლუსის წევრი ქვეყნების შეხვედრის შემდეგ ნარჩუნდება. ამასობაში როგორც იქნა ბევრთვიანი ანონსის და განხილვების შემდეგ შტატების სენატმა პანდემიით დაზარალებული ეკონომიკის დახმარებისათვის $1.9 მილიარდიანი ღირებულების პაკეტი დაამტკიცა. შემოსავლის გარეშე დარჩენილი ამერიკელები ერთჯერადი დახმარების სახით $1,400 მიიღებენ. გამყოფილი თანხის ნაწილი მოხმარდება კორონავირუსის ტესტირების გაფართოებას და შტატებს შორის ვაქცინის თანაბრად განაწილებას. როგორ აისახა ეს ყველაფერი ბირჟებზე და დავიწყებთ ამერიკით. დავით ნიშნიანიძე გალდენგაგების საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვეტყვის. დავით მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით ანა. ნამდვილად სწორად დაიწყეთ ნავთობის ფასი, იმიტომ რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ისე ვთქვათ საინვესტიციო აქტივი არის. ამ წლის განმავლობაში უნდა აღინიშნოს ასახათ, რომ გაზრდილი არის თითქმის 37%, რაც წინა წელს რომ შევადაროთ, საკმაოდ მნიშვნელოვანი არის. რაც შეეხება ინდექსებს, წინა კვირასაც გაგრძელდა ესე ვთქვათ შიშები ზედმეტ ინფლაციასთან დაკავშირებით და შესაბამისად გაიზარდა კიდევაც ესე ვთქვათ სახაზინო ობლიგაციებზე საპროცენტო განაკვეთი. აი ამ ფონმა შექმნა ის, რომ აქციების ბაზარზე მოხდა საკმაოდ ესე ვთქვათ შემცირება, მათ შორის შემცირებული არის დიდად ესე ვთქვათ ტექნოლოგიური აქციები, ტექნოლოგიური კომპანიების აქციები, რომლებიც ძირითადად მაინც როგორც ესე ვთქვათ ზრდადი კომპანიების აქციების კლასს განეკუთვნება და ესე ვთქვათ ტექნოლოგიური კომპანიების აქციების შემცირების შედეგად, რა თქმა უნდა, შემცირდა ზოგადად NASDAQ-ის ინდექსიც, რომელიც მიყვება ამ ტექნოლოგიურ კომპანიებს და უკვე ესე ვთქვათ წინა კვირის განმავლობაში გადავიდა NASDAQ-ის ინდექსი კორექციის ეტაპზე, რაც იმას გულისხმობს, რომ 10%-ით შემცირებული არის მისი უმაღლესი ნიშნულობა, რაც დაფიქსირდა ამ პერიოდის განმავლობაში. ზოგადად შეინიშნება როტაცია ტექნოლოგიურ კომპანიებიდან ციკლური კომპანიების აქტივებში და ეს კიდევ დამატებით ესე ვთქვათ წნეხს ქმნის ტექნოლოგიურ კომპანიებს, რომ მათი აქციები შემცირდეს. რაც შეეხება დამატებით სტიმულის პაკეტს, რომელიც თქვენს აღნიშნეთ, მოცულობა საკმაოდ დიდი არის, 1.9 ტრილიონი ამერიკული დოლარის და ეს უფრო მეტ ესე ვთქვათ კრიტიკოსების გადმოსახედიდან ამბობენ, რომ შესაძლებელია აი ამ დახმარების პაკეტმა უფრო გამოიწვიოს ესე ვთქვათ ეკონომიკის გადახურება და უფრო გაამწვავოს ის ფონი, რა ფონიდან გამომდინარე ხდება ესე ვთქვათ აქციების შემცირება. ზოგადად გადაწყვეტილების მიღებაში კამალა ჰარისი, რომელიც ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი იყო, გადამწყვეტი და ესე ვთქვათ გადაძლია ხმამ და შესაბამისად მიიღეს კიდევაც გადაწყვეტილება. კიდევ ერთი ამბავი, რომელიც ამერიკისათვის იყო განახლება ინფორმაციის, როცა ბაიდენმა თქვა, რომ მაისში დაასრულებენ ისინი ნაცრების პროცესს მთელი ამერიკის მასშტაბით. რამდენად იქნა სანდო დახქმული და ბიზნესისათვის რამდენად იყო ეს ნიშანი იმისა, რომ მათ ჰქონდეთ უფრო მეტად თქვათ ნდობა მწვანე შუქისა მუშაობისა და აღდგენისაკენ. ნათლად ეს ინფორმაცია აისახა ნავთობის ფასზე და შეგვიძლია უკვე წინა კვირის განმავლობაში 8%-ად გაიზარდა ნავთობი. რაც შეეხება ამ განცხადებას, წინა კვირას ასევე დაგვემატა ესე ვთქვათ არსენალში Johnson & Johnson-ის ერთდოზიანი ვაქცინა და რაზე დამყარებითაც ესე ვთქვათ ბაიდენმა განაცხადა, რომ მაისის ბოლოსთვის უკვე ზრდასრული ამერიკისთვის ყველასთვის იქნებოდა ხელმისაწვდომი ეს ვაქცინები, რაც ესე ვთქვათ მათ მიერ ადრე განსაზღვრულ გეგმასთან 2 თვით ადრე ესე ვთქვათ მოხდებოდა. ეს ცალსახად დადებითი ნიუსი არის, თუმცა იმ სხვა ნიუსებთან ერთად, რაც უკვე აღნიშნე, მაინც და მაინც ბაზარზე დიდი ცვლილება ინდექსების მიმართულებით ვერ გამოიწვია და შესაბამისად კვირის განმავლობაში მეტნაკლებად NASDAQ-ი შემცირებული, თუმცა რაც შეეხება Dow და S&P-ს, მაინც მცირედი ზრდა დააფიქსირეს. ასევე მნიშვნელოვანი იყო თებერვალში უმუშევართა განაცხადების ესე ვთქვათ მაჩვენებელი, უბრალოდ ახალი სამუშაოს შექმნის მაჩვენებელი, რაც 379,000 სამუშაო ადგილი შეიქმნა თებერვალში და მოლოდინს გადააჭარბა. შესაბამისად, ესეც დადებითი ესე ვთქვათ ნიუსი იყო, იმიტომ რომ ყველანი აკვირდებოდნენ თებერვალში თუ როგორ განვითარდებოდა უმუშევრობის ტენდენცია და საერთო ჯამში ამან ესე ვთქვათ პროცენტული მაჩვენებელი უმუშევრობისა დაიყვანა 6.2%-მდე.
ასე ვთქვათ, ამერიკის მასშტაბში. მეორე მხრივ ევროპაში თუ კი ამერიკაში ორი თვით ადრე გეგმავენ რომ დაასრულონ ნაცრების პროცესი, ევროპაში ბრაკონიერული ხერხები გამოიყენეს იმისათვის რომ მაგათად იტალიას დაეტოვებინა თავისთვის ვაქცინა, რომელიც ადგილზე იყო წარმოებული და ავსტრალიას არ გაუგზავნეს. მოლოდინი იმის რომ ევროპაში შედარებით თქვათ სწრაფი ტემპებით მოხდება აცრები, ასეთი მასშტაბით უფრო ნაკლები არის, ვიდრე მაგათად ამერიკას აქვს ეს პროგნოზი გაკეთებული, თუმცა შერბილებები შეზღუდვების მაგათად გერმანია დაიწყო, როცა 8 მარტიდან რიგ შემთხვევებში დაუშვა წიგნის მაღაზიების და სხვა ასეთი ობიექტების მუშაობა. როგორი არის ევროპის გამოხმაურება ამ ყველაფერზე? ნუ თან იმის ფონზე, რომ ამერიკიდანაც მოვისმინეთ და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ლიდერებისგანაც, რომ თუ არ იქნება გლობალურად ეს აცრები, მათ შორის განვითარებად ქვეყნებში და შედარებით ღარიბ ქვეყნებში წარმართული ეს პანდემია მაინც არ დაასრულებს. იტალიის გადაწყვეტილება 250,000 AstraZeneca-ს ვაქცინის დაბლოკვასთან დაკავშირებით არ დაუგმია ბრიუსელს. როგორც მოგეხსენებათ, რამდენიმე კვირის განმავლობაში მათმა კანონიც მიიღეს, რომ ევროგაერთიანების მიმართულებით, რომ ექსპორტზე რაღაც კონტროლი დაწესებული იყო. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადაწყვეტილება მოუწონეს იტალიას. ასევე განაცხადა საფრანგეთმა ამ იტალიის ასე ვთქვათ кейსის შემდეგ, რომ ისინიც ფიქრობენ, რომ რაღაც მიმართულებით დაბლოკონ, ასე ვთქვათ, თავიანთი ექსპორტზე და არ გაუშვათ ექსპორტზე ასე ვთქვათ ეს ვაქცინები. ნუ საერთო ჯამში ალბათ სამჯერადო არის, რამდენად თანამაპირობებში დგება, ასე ვთქვათ, ის ქვეყნები, ასე ვთქვათ, ღარიბი ქვეყნები, უხეშად თუ ვიტყვით, და რამდენად თანამაპირობები იქნება ზოგადად მოსახლეობისთვის, სოფლიო მოსახლეობისთვის, რომ ყველამ ასე ვთქვათ, თანაბრად მიიღოს ვაქცინები, ჯერჯერობით ასე ვთქვათ, სურათი მაგას არ მეტყველოს და მაინც ასე ვთქვათ, შანსის, რომ თუნდაც ამერიკის ნაწილში და თუნდაც ევროპის ნაწილშიც, რომ ის ქვეყნები, რომლებიც უფრო ასე ვთქვათ, მყარად არიან, უფრო დომინირებენ და შესაბამისად მათი მოსახლეობა უფრო მალე აიცრება, ვიდრე სხვა დანარჩენი მსოფლიოს მოსახლეობა, რომელსაც ამის საშუალება, ადგილობრივი წარმოების საშუალება არ აქვს. რაც შეეხება ზოგადად ინდექსებს, ევროპაში თითქმის ყველა ძირითადი ინდექსი საკმაოდ კარგად გაიზარდა, მათ შორის უნდა გამოყოთ აუცილებლად FTSE 100-ის ინდექსი, რომელიც საკმაოდ თითქმის 3%-ით კი აიწია და განვითარდა. ამის ესე ვთქვათ, მოტივირებელი ძალა ერთ-ერთი იყო ბრიტანეთის ფინანსთა მინისტრის განცხადება, რომელმაც ყოველწლიური ბიუჯეტი წარადგინა, სადაც განსაზღვრული იყო დაახლოებით 65 მილიარდი ფუნტ სტერლინგის ესე ვთქვათ, მოთხოვნა, რომ ფისკალური პოლიტიკა გაეტარებინა, ასევე უმუშევართა დახმარების ნაწილში განაცხადეს, რომ სექტემბრამდე გააგრძელებენ, ასევე მნიშვნელოვანი იყო ესე ვთქვათ, დახმარება ბიზნესებისთვისაც, სადაც მცირე შეღავას მისცემდნენ გადასახადების მიმართულებით, თუმცა ერთი კომპონენტი საკმაოდ ყურადსაღები იყო, რაც გადასახადებს ეხება და 2023 წლისთვის ესე ვთქვათ, კორპორატიული გადასახადების ეტაპობრივი ზრდა განაცხადეს არსებული 19%-დან და გაიზარდოს ესე ვთქვათ 25%-მდე. საერთო ჯამში თქვენს აღნიშნეთ, რომ გერმანიაშიც მაგალითად გარკვეულ ნაწილში ჩაკეტეს, ესე ვთქვათ, გააგრძელოს უბრალოდ 28 მარტამდე, მარტის ბოლომდე შეზღუდვები, თუმცა იმ ნაწილში, სადაც ესე ვთქვათ, არ იყო ინფიცირების მაღალი მაჩვენებლები მისცეს ესე ვთქვათ ბიზნესებს გახსნის და ოპერირების საშუალება. ბრექსიტი ისე დღის წესრიგში არის ევროპაში, მეორე მხრივ როგორც იქნა წლის ბოლოს გასულ წელს შედგა შეთანხმება, მაგრამ დღეს უკვე ისმის ბრალდებები მასთან დაკავშირებით, რომ არ ღვევს დიდი ბრიტანეთის შეთანხმებას, რომელიც ამ სავაჭრო ურთიერთობებს უკავშირდება. რა ხდება ამ მიმართულებით და რაში არის თქვა დანაშაულში მხირებული დიდი ბრიტანეთი ამ სავაჭრო ურთიერთობების დარღვევის ნაწილში? ერთ-ერთი ნაწილი ბრეგზიტის მდგომარეობდა საზღვრების კონტროლში და ესე ვთქვათ საკვები პროდუქტის მიმოცვლაში ჩრდილოეთ ირლანდიასთან ბრიტანეთსა და ჩრდილოეთ ირლანდიას შორის აი ეს ნაწილი არის სადაც ესე ვთქვათ ადანაშაულებს ევროკავშირი რომ ბრიტანეთმა დაარღვია რაღაც დონემდე ხელშეკრულება და შესაძლოა ესე ვთქვათ ეს საქმე სასამართლომდეც კი მივიდეს თუმცა ალბათ უნდა დაველოდოთ ამ ნაწილში განვითარებას მოვლენებისას და ვნახოთ თუ მართლა მოსასამართლო
იქნება ეს ნაწილი. რაც შეეხება იაპონიას, აქ ძალიან არაერთგვაროვნად გამოიყურება ინდექსები გასული კვირის განმავლობაში. რა იყო ამის მიზეზი და რა ახდენდა მთავარ გავლენას ამ ძალიან ცვლადი პროცესებისა? იაპონიაში უნდა აღვნიშნოთ და ვისაუბროთ PMI ინდიკატორებზე, ანუ ცალკე წარმოების ნაწილში და ცალკე ესე ვთქვათ სერვისის ნაწილში. ეს ის ინდიკატორია, რომელიც ესე ვთქვათ 50 ნიშნული თავიდანვე რომ განმარტოთ, 50 ზემოთ ესე ვთქვათ ნიშნულობა ნიშნავს რომ არის ექსპანსიის ნაწილში, 50 ქვემოთ ნიშნულობა ნიშნავს რომ არის რეგრესიის ნაწილში. წარმოების ნაწილში იაპონიამ საკმაოდ კარგი შედეგი დადო იანვრიდან ესე ვთქვათ თვიდან თვემდე ზრდა, თებერვლის მონაცემები 51.9 იყო, რაც საკმაოდ კარგი ნიუსი არის და ასე ვთქვათ ინვესტორებმა შესაბამისად მიიღეს. დიდი ნაწილი ასე ვთქვათ წარმოებისა, რა თქმა უნდა, წამოვიდა ასე ვთქვათ ჩინეთიდან, რომელიც ერთ-ერთი დიდი სავაჭრო პარტნიორი არის იაპონიისთვის, ასევე მნიშვნელოვანი არის სენტიმენტები, რომ წარმოებისთვის საკმაოდ კარგი მოლოდინები აქვთ, ასე ვთქვათ მომდევნო 12 თვის განმავლობაში, სადაც ცალკე შიდა მოთხოვნას, ასევე საექსპორტო პროდუქციაზე მოთხოვნის ზრდას ელოდებიან. იგივეს ვერ ვიტყვით ჯერჯერობით სერვისის ნაწილში, სერვისი რა თქმა უნდა ისეთი სექტორი გახლავთ გლობალურად, რომელიც ყველაზე მეტად დაზარალდა და შესაბამისად ეს ინდიკატორი აქ მაინც ჩამორჩება 46.3 ნიშნულზე არის გაჩერებული თებერვლის მონაცემებით, რაც თავისთავად მეტყველებს, რომ ჯერ კიდევ ექსპანსიის ნაწილში არ არის გადასული. რა თქმა უნდა სერვისზე პირდაპირ მიბმული არის ესე ვთქვათ ეკონომიკის გახსნა და თავშეყრის ადგილებზე ესე ვთქვათ მობილობის გაზრდა მოსახლეობისა. ამ უკანასკნელს რაც შეეხება იაპონიის მთავრობამ და მისმა პრემიერ-მინისტრმა სუგამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დამატებით 2 კვირით გაიხანგრძლივებინა ჩაკეტვა ტოკიოსა და მის შემოგარენ დაახლოებით 3 პრეფექტურაში. არ უნდა და საკმაოდ რთული იყო ამ გადაწყვეტილების მიღება, თუმცა გამომდინარე ან მოგეხსენებათ რომ 2 თვე ჩაკეტილები არიან ასე ვთქვათ იაპონიაში, თუმცა საზოგადოებრივი აზრიც ამ ასე ვთქვათ მიმართულებით იყო გადახრილი და შესაბამისად სულგამ განაცხადა რომ არაუმეტეს 2 კვირისა მოხდარიყო ჩაკეტვა. რაც შეეხება სხვა დანარჩენ ტერიტორიას, სადაც ნაკლებად არის ინფიცირების დონე, იქ აგრეთვე როგორაც ეს გერმანიის ნაწილში იაპონიამაც დაიწყო ნელ შეზღუდვების მოხდაც. რაც შეეხება ჩინეთს, აქ წლევანდელი გეგმა 6%-იანი ეკონომიკური ზრდა არის, შემოსავლიანობა ობლიგაციების 10 წლიანი გაზრდილი არის. რას ეფუძნება პროგნოზები, სადაც მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ კარგი მაჩვენებელია ჩინეთისთვისაც კი 6%-იანი ეკონომიკური ზრდა, რეფორმებზე აკეთებენ აქცენტს. და აქვთ სურვილი, რომ უფრო მეტად იყვნენ ამ მიმართულებით აქტიურები. თუმცა მაინც ამობენ რომ 6%-იანი ზრდა ჯერ კიდევ კონსერვატიული არის ამ ხელა ეკონომიკისთვის მე ალბათ უმეტესობა დაგვეთანხმება რომ 6%-იანი ზრდა საკმაოდ კარგიც უნდა იყოს. თუმცა უნდა აღნიშნოს რომ ჩინეთი არის ერთ-ერთი დიდი ეკონომიკის მქონე ქვეყანა, რომელმაც პოზიტიური ზრდა დააფიქსირა წინა წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა ზრდის განსაზღვრელი არის როგორც საექსპორტო პროდუქციაზე მოთხოვნა, ასევე შიდა მოთხოვნის გაზრდა, ასევე ასე ვთქვათ დაჩქარებული ტემპები ვაქცინაციის და აცილების მიმართულებით, რაც 2021 წელს ზოგადად დაეხმარება ჩინეთის ეკონომიკას განვითარებაში და გაზრდაში. აქაც უნდა აღვნიშნოთ ეს ვთქვათ ინდიკატორები, როგორც წარმოების და სერვისის მიმართულებით და შეგვიძლია ვთქვათ რომ სამწუხაროდ შემცირებული არის თებერვლის თვეში, თუმცა ეს სამწუხარო ინფორმაცია ინვესტორებისთვის არც თუ ისე სამწუხარო აღმოჩნდა, იმიტომ რომ მაინც მოლოდინი არის ეს რომ ჩინეთის ნაწილში საკმაოდ კარგი ზრდა დაფიქსირდება, შესაბამისად დიდი კორექცია აი ამ ინფორმაციას საფონდო ბაზრებზე არ გამოუწვევია. ასევე მნიშვნელოვანი არის ჩინეთის სახალხო პარტიის კრება, რომელიც 5 მარტს დაიწყო და რამოდენიმე პერიოდი გაგრძელდება, სადაც ტრადიციულად ასე ვთქვათ აცხადებენ ხოლმე მათ გეგმებს და ამბიციებს და აი ეს 6%-იანი ასე ვთქვათ ნიშნული სწორედ აი ამ კრებიდან გამოვლინდა.
თუმცა ზოგადად რაც შეეხება ჩინეთის ნაწილში მოლოდინები ზოგადად ჩინეთიც იქნება თუ იაპონიაც იქნება მაინც მოლოდინები არის რომ რაც შეიძლება ვაქცინაციის ნაწილის გაუმჯობესებას ნაწილის გაუმჯობესებასთან ერთად ეკონომიკაც თანდათან ასე ვთქვათ აუწყობს ფეხს. და დავით ბოლოს მინდა ამ კვირის მოლოდინებზე კითხო და პრინციპში ისევ გავაერთიანებთ თელ დედამიწას თელ პლანეტას იმიტომ რომ ევროპაში ველოდებით რომ ამ ხუთშაბათს იქნება ცენტრალური ბანკის შეხვედრა ასევე ევროზონაში ინდუსტრიული წარმოების ინდექსებიდან გამოქვეყნდეს რა იქნება ჩვენი შემდეგი შეხვედრისათვის მთავარი შესაჯამებელი ანუ რას ველოდებით ამ კვირის განმავლობაში თელ მსოფლიოში პრინციპში საინტერესო არის რა თქმა უნდა თუ გაგრძელდება იგივე ტენდენცია რაც წინა ორი კვირის განმავლობაში, ორი-სამი კვირის განმავლობაში ხედავდით ინფლაციური ფონის შექმნასთან დაკავშირებით და შესაბამისად თუ ეს გამოიწვევს აქციების ბაზრის კიდევ უფრო მეტად დაცემას, როგორც ვახსენეთ, NASDAQ-ი კორექციის ასე ვთქვათ ეტაპზე არის გადასული, რაც შეეხება სხვა ინდექსებს ჯერ კიდევ დარჩენილი აქვთ ადგილი და პერიოდი, რომელიც კორექციის ეტაპზე გადავიდნენ, თუმცა ზოგადად აი ეს ინფლაციური ფონის ნაწილი, სადაც არა მარტო ფედერალური რეზერვი, არამედ სხვა ცენტრალური ევროპის ბანკებისგანაც ელოდებიან უფრო ნათელ განცხადებას, რომ რამდენად მოახერხებენ ჩარევას ან არ მოახერხებენ ჩარევას, ეს განსაზღვრავს ესე ვთქვათ ამ კვირის მოვლენებს. წინა კვირის ნაწილშიც იმიტომ რომ ვერ მოისმინეს ფედერალური რეზერვიდან მყარი განცხადება და რაღაც ახალი განცხადება თუ როგორ მოახდენდნენ აი ინფლაციური დონის კონტროლს შესაბამისად უფრო დაიწია ბაზარმაც თუმცა დამაწნარებელი მაინც არ აღმოჩნდა ის რომ ცენტრალური ბანკის ასე ვთქვათ პრეზიდენტები და თავმჯდომარეები აცხადებენ რომ მათ მიერ უკვე განსაზღვრული პოლიტიკები რომლებიც იქნება ეს ობლიგაციების შეწყვეტის ნაწილში თუ საპროცენტო განაკვეთების კონტროლის ნაწილში გაგრძელდება ზოგადად ეს ჯერჯერობით მისაღები არ იყო ინვესტორებზე, რამაც შესაბამისად გამოიწვია ინდექსების და ზოგადად აქციების ფასების ზრდა, თუმცა ჩვეულებრივი ინვესტორის ნაწილიდან რომ გადავხედოთ და რომ ვთქვათ, ესეთი კორექციები რა თქმა უნდა მოსალოდნელი არის და იქნება მომავალშიც, მთავარი არის რომ ვთქვათ ინვესტიციის არჩევის ნაწილში პირველი რაც შეიძლება მივყვეთ არის დივერსიფიკაციის ნაწილის რომ მეტად გავშალოთ უხეშად თუ ვიტყვით ჩვენი დანაზოგები და მოვხდეთ სხვადასხვა სექტორებში და კომპანიებში ინვესტირება და ასევე შევიდეთ და გავხდეთ ვთქვათ იმ კომპანიების მეწელეები და აქციონერები რომელი კომპანიებისაც გვჯერა შესაბამისად ესეთი კორექციები და ფასების შემცირება შემდეგ უკვე ნაკლებად შეგვაშინებს. მოგეთ საინტერესო პროცესები გველოდება წინ. მადლობა დავით ნიშნიძე, კალთინდაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიან დილას პირდაპირ ეთერში.